კარავში გახსნილი პოლიტიკური შტაბი ადიგენში ქართული ოცნების ოფისის საველე კარავში იმუშავებს. მიზეზი პოლიტიკური დევნა და ზეწოლაა, რის გამოც კოალიციის წევრებმა რაიონში შტაბის ოფისი ვერ იქირავეს. კოალიციის ადიგენის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბიძინა გუჯაბიძე ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ადიგენელები დააშინეს, რის გამოც მათ შენობების გაქირავებაზე უარი თქვეს. პოლიტიკური კარავი ადიგენში პოლიციის სამართველოს გვერდით არის განთავსებული. იქ უკვე ჩატარდა პირველი სხდომა. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დღეს პროტესტის ნიშნად პოლიციის შენობის გვერდით გახსენეთ საველე კარავი შტაბის მუშაობისთვის, აქ განთავსება ადიგენის რაიონის საარჩევნო შტაბი. ჯერა იმის, რომ ადიგენში გამორჩდება სულ მოკლე ხანში ადამიანი, ვინც დაგითმობს ფარც და ჩვენ შევადა ჩვეულებრივ სამუშაო პირობები გვექნება. ეს იქნება ძალიან ძალიან მალე.